საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. ორიგინალი ლონდონში, ასლი ქართულ სასამართლოს და პროკურატურას. TBC ბანკის თანადამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ დღეს იმ წერილის ასლი, რომელიც მისი მტკიცებით მუქარი შემცველია და გიორგი გახარიასგან მიიღო, სასამართლოს და პროკურატურას მიაწოდა. დავით ჯალაღონია მუშაობდა დღეს თემაზე. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა. მართალია TBC ბანკის საქმეზე დღეს მამუკა ხაზარაძე პროკურატურამ გამოკითხა, მაგრამ მედიას კიდევ უფრო მეტი კითხვა დაუგროვდა ვიდრე აქამდე ჰქონდა. ჩვენთვის ისევ უცნობია რა წერია იმ წერილში, სადაც მამუკა ხაზარაძის მტკიცებით მას შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია ემუქრება. ბიზნესმენის ინფორმაციით საქმე ეხება საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ მიღებულ წერილს, სადაც გარკვეული მოთხოვნები წერია, რაც ხაზარაძემ, როგორც თავად ამბობს, არ შეასრულა. დღევანდელმა გამოკითხვამ ბიზნესმენს ისევ საბჭოთა პროკურატურა გაახსენა. საქმის პროკურორისგან კი მოვისმინეთ, რომ წერილი, რაზეც მამუკა ხაზარაძე მიანიჭნებს, მან შუამავლის დახმარებით მიიღო, თუმცა არჩეულ ტყეშელაშვილი აცხადებს, რომ ბიზნესმენმა მასთან შუამავლის ვინაობა არ გაამხილა. ჩვენთვის უცნობია, რა ფორმით მიაწოდეს ხაზარაძეს ეს წერილი. წერილის ასლი გადავეცი, ასევე გავაკეთე კომენტარები და გამოვედი. წერილში რა წერია, ეს იყოს პროკურატურის კომპეტენცია, რამე თუ კარგად ატარებენ პრესკონფერენციებს. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ნახე საბჭოთა პროკურატურის მენტალიტეტი. წერილის ორიგინალი გაგზავნილია ლონდონში ექსპერტიზაზე. ბატონო მამუკა ხაზარაძემ წარმოადგინა წერილი და წარმოადგენა როქული ჩვეულებრივ ფურცელზე კომპიუტერში დაბეჭდილი ტექსტი, რომელსაც არანაირი კომპიუტერით აკრეფილი ტექსტი, რომელიც შედგენას ნებისმიერ ადამიანს შეუძლია. აღნიშნულ ფურცელზე არანაირი აიდენტიფიცირებელი ნიშანი არ იყო. ამასთან, როგორც მამუკა ხაზარაძემ განმარტა, ეს წერილი მას მიეწოდა შუამავალმა და როდესაც ჩვენ ვეკითხებით შუამავალის დასახელებას, ჩვენთვის გაუგებარი მიზეზით მას გააჩნია ვალდებულება, რომ დაასახელოს შუამავლის ვინაობა. ჩვენთვის გაუგებარი მიზეზის გამო ის შუამავალს არ ასახელებს. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ამ ეტაპზე ამ ქაღალდს, სადაც არის აკრეფილი კომპიუტერზე ტექსტი, არაფერი აიდენტიფიცირებელი საშუალება არ გააჩნია. შინაარსობრივი მხარე, ეს წერილი ჯერ ჩვენ არ გადმოგცემია, სასამართლოს აქვს ამ ეტაპზე. სხვა შემთხვევაში ჩვენ ჩავატარებთ ყველა საგამოძიებო მოქმედებას და საპროცესო მოქმედებას, რომ დადგინდეს ამ წერილის წარმომავლობა. წერილების გასაჯაროვებამდე საპარლამენტო ტრიბუნიდან პოლიტიკური შეფასებები ისმის. ოპოზიციას TBC საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნა სურს, ასევე ნაციონალური მოძრაობა გიორგი გახარიას გადადგომას მოითხოვს. ევროპული საქართველო ითხოვს კომისიის შექმნას, რომ შევიტანებთ წერილი, ასევე ითხოვს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოსვლას და ასევე იურიდიულ კომიტეტზე გახარიას მოსვლას. ნებისმიერ ნორმალურ სახელმწიფოში, სადაც არსებობს კანონის უზენაესობა, არა მხოლოდ TBC ბანკის საქმის გამო, ეს იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დამაგვირგვინებელი საქმე, რომელიც გუშინ ჩვენ მოვისმინეთ, მაგრამ მთელი რიგი საკითხების გამო შინაგან საქმეთა მინისტრს უკვე ექნებოდა დაწერილი განცხადება გადადგომის შესახებ და ბიძინა ივანიშვილს თუ საერთოდ სურს, რომ ოდნავ მაინც ნორმალიზაციისკენ წავიდეს ქვეყანაში პოლიტიკური ვითარება, მის ადგილზე სწორედ ამ რჩევას მივცემდეს შინაგან საქმეთა მინისტრს. საპარლამენტო უმრავლესობაში კი მამუკა ხაზარაძის განცხადებებს სკეპტიკურად უყურებენ. ქართული ოცნების დეპუტატები აღნიშნავენ, რომ საჭიროა წერილის გასაჯაროვება, წინააღმდეგ შემთხვევაში ეს პროცესი უკვე არასერიოზულ სახეს იღებს. ბუნებრივი ლოგიკა, რომ ჯერ უნდა წერილის შინაარსზე ისაუბროს ხაზარაძემ, წარმოადგინოს წერილი, გაახადოს საჯარო საზოგადოებისათვის თუ ასეთი არსებობს და ამის შემდეგ ცოტა სერიოზულობა შეიძლება შეიძინოს ამ საკითხზე მსჯელობა. მიუხედავად ჩემი და ჩემი კოლეგების არაერთი კითხვისა, მან უარი განაცხადა წერილის შინაარსის გასაჯაროვებაზე, აღარაფერს ვამბობ თვითონ წერილის წარმოადგენაზე. ის ფორმა, რა ფორმითაც მან ასე თქვა წარმოაჩინა თითქოს და მუქარა გახარიას მხრიდან, მე ვფიქრობ, აბსოლუტურად არასერიოზული იყო. როცა გამოდიხარ ასეთ მაღალ საპარლამენტო ტრიბუნაზე, როცა თემა არის ნომერ პირველი და ყველა გისმენს, მათ შორის საბანკო სისტემა და მათ შორის ის ადამიანები, ვისაც TBC ბანკთან აქვს ურთიერთობა და საუბრობ მუქარაზე და ამას არასაჯაროებ, ეს მიდგომა არასერიოზული ფორმა არის. ოპოზიცია ვერ ამას ითხოვს, მაგრამ მე არ არის, ხო? მე ერთ-ერთი
ერთ-ერთი გამორჩეულ სწორედ პოლიტიკოსად მიმაჩნია, გახარია და ნიჭიერ კაცად და მის გონებრივ შესაძლებლობებში არავითარი კითხვები არ მაქვს არც მე და მე მგონი არც სხვას და მე მეეჭვება რომ მან ასეთი ბუქარის წერილი დაწერა და ასეთი დოკუმენტი დატოვა. ჯერჯერობით უცნობია TBC-ის საქმეზე როდის დაიბარებენ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს პარლამენტში. ფრაქცია ევროპულმა საქართველოს შესაბამისი მოთხოვნა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარეს ჯერ კიდევ გასულ კვირას გადასცა. მადლობა დათო ჯალაღონიას. ამავე თემაზე განვაგრძობ საუბარს იურისტ რაულ აგიკიანთან ერთად. ბატონ რაულ, საღამომშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რა კითხვები დაგჭირთ როგორც იურისტს, იგივე გუშინდელი დღიდან გამომდინარე და დღეს იმ განცხადებების ფონზე, რომელიც საქართველოს მთავარმა პროკურატურამ გააკეთა. მოგესალმებით, გამარჯობათ. მოგესალმებით მაყურებელს. კითხვები ძალიან ბევრი გაჩნდა ჩემი აზრით და პასუხებზე მეტი რომ კითხვები ამ кейსში მგონი ყველა დამეთანხმება, ვინც ამ პრობლემებს ადენებს თვალყურს. კითხვები იყო ძალიან ბევრი, დაწყებული იმითი თუ რა კავშირი აქვს კერძო ბანკების ნასყიდობის ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, აქციების ყიდვასთან დაკავშირებით კონკრეტულ პირებს და რატო უნდა შეუთანხმდნენ მათ, რომ მე ეროვნულ კომისიას ამაზე ამით დაწყებული, დამთავრებული იმითი თუ რაზეა საერთოდ საუბარი, როდესაც რა საქმიანი რეპუტაციის, როდესაც პროკურატურა უბრალოდ არიცი რაღაცა PR-ის კომპანიას ემსგავსება საზოგადოებაზე ზემოქმედებას ცდილობს. ჩვენ ვნახეთ ეს არაერთხელ, მათ შორის ვნახეთ ეს ციანდის საქმეში, ვნახეთ ეს ბევრ სხვა გახმაურებულ საქმეში, როდესაც უბრალოდ პროკურატურა ხდება რაღაცა პოზიციონირებული და ხდება რაღაცა მხარე ერთ-ერთი და ცდილობს რომ რაღაცა თავის მხარეს გადაიბიროს მაყურებელ თუ რაღაცა მსგავსი რამ. ასე რომ კითხვები ამ საქმეში არის ძალიან ბევრი და როგორც მე ხვდები და როგორც ალბათ ჩვენ ყველანი ხვდებით, პასუხები ამ ყველა კითხვებზე სამართლებრივად თქვა ის პროცესი, რომელზეც პროკურატურა საუბრობდა, რომელზეც საქმე არის აღძრული გუშინ, აქამდე შეფასებული იყო იგივე თქვა დელოიც ქონა გაკეთებული დასკვნა და ასე შემდეგ და ბევრი იურისტი თქვა ამას უსაფუძვლოდ მიიჩნევდა, რომ აქ ფულის გათეთრება საერთოდ არ იყო თქვა ამ кейსში. შემდეგ ბევრი განცხადება იყო გუშინ სიახლე, თქვა ერთ-ერთი მათგანი იყო, რომ გიორგი ახარიაძგან მიიღო მუქარი შემცველი წერილი მამუკა ხაზარაძემ, რომელიც დღეს ასე თქვა გადასცა სასამართლოს და პროკურატურას ესწრებოდა მის გამოკითხვას და შემდეგ იყო განცხადება პროკურატურის, რომ ეს იყო ჩვეულებრივ ფურცელზე თქვა აკრეფილი ტექსტი, არანაირი საიდენტიფიცირებელი ასე თქვა ნორმით გასაგებია, რომ სპეციალური განათლება ჭირდება და ექსპერტული ცოდნა და გამოცდილება, მაგრამ თქვენ მაინც მინდა კითხოთ, შესაძლებელია თუ არა იმ მსგავსი ფორმით მიღებული წერილის ავთენტურობის ან წარმომავლობის დადგენა, რომელიც ლონდონში არის გადაგზავნილი და აქაც ალბათ იქნება შესაბამისი პროცედურები ჩატარებული. საქმე რაში მდგომარეობს, ძალიან მარტივად რო გავხსნახო, ადამიანები აქციონერთა დაცვის მიზნით გამოიყვანეს სამართალმსაჯულო საბჭოდან, ანუ გამოყენებული იქნა ღონისძიება, რომელსაც იყენებს ზედამხედველი ორგანო, ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკი, მაშინ როცა დგას კორპორაციული მართვის საფრთხე და ამ დროს ტრანზაქციაზე საუბარი ტრანზაქციაზე როგორც განხორციელდა 2007-2008 წლებში 11 წლის წინ, ანუ დღეს გააკეთეს ის ღონისძიება, რაც უნდა გაკეთებულიყო 11 წლის წინ, თუ ესეთ ფაქტს ჰქონდა ადგილი, დღეს ეს არ რელევანტურია. მეორე საუბარი იმაზე, რომ დღეს ვერ ყვევით თურმე იმაში, რომ მიმდინარეობა ხომ არ არსებობს დანაშაულის ნიშნები ამ ქმედებაში, დღეს ვარ ყვევთ ამას, მაშინ როცა კიდევ ერთხელ ვიძახით, რომ საქმიანი რეპუტაცია განადგურებული ამ ადამიანების უკვე და ბრიფინგზე იმართებოდა ჩვენ გახსოვს და მესამე რაც შეეხება თავად წერილს, სამწუხაროდ ახლა ჩვენი საექსპერტო დაწესებულებები, რა თქმა უნდა, მოკლებულნი არიან იმ შესაძლებლობას, რომ ფურცელზე დაბეჭდილის დადგენა მოახდინოს დაბეჭდა და რაღაცა და ჩვენ კი ამის დამტკიცება ალბათ მართლაც იქნება რთული, მაგრამ სიმართლე რომ თქვა, არ მეჯერა მე იმისი, რომ ეს ესე იყო მარტივად პარატინა ფურცელი და ამხელა განცხადება, ამხელა ტრიბუნიდან, საპარლამენტო კომიტეტიდან გაკეთდა იმ ფურცელზე დაყრდნობით, რომელსაც დღეს პროკურატურის წარმომადგენელი ეძახდა პარატინას. როდესაც პროკურატურა ხდება მხარე გამოძიების დროს და არა ნეიტრალური გამოძიებელი, ხო? ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ესეთი განცხადებები იქნება გაკეთებული. იმიტომ რომ ნეიტრალური მხარე, ნეიტრალური გამოძიებელი ასეთ შემთხვევაში იტყოდა, რომ წარმოგვიდგინა მტკიცებულება, შევისწავლით ამ მტკიცებულებას, დავდებთ ამაზე დასკვნას და ვიმჟელებთ ამ მტკიცებულებას. მაგრამ
ამის ნაცვლად ჩვენ ვიხილეთ ის ფრაზები, რასაც არ უნდა აკეთებდეს ნეიტრალური მხარე. ესეთი ფრაზა შესაძლოა გააკეთოს ადვოკატმა, რომელიც იცავს კლიენტს. ამ შემთხვევაში პროკურატურა არ არის ადვოკატი. გასაგებია. ბატონო, ბოლოსკენ შევაჯამოთ. რომ შევაჯამოთ და მოკლედ რომ მიპასუხოთ. თქვენ ამდენჯერმე ახსენეთ, რომ მათ საქმიანი რეპუტაციას თქვენ განადგურებული გუშინაც იყო განცხადებები, რომ როდის უნდა და მაქსიმალურად ჩქარა უნდა დასრულდეს ეს პროცესი, რომ იგივე თქვათ პორტს არ შეექმნას პრობლემა და ასე შემდეგ დანარჩენ საქმიანობას მამუკა ხაზარიძის და ბადრი ჯაფარიძის. ანუ სამართლებრივად და ეს პროცესები რომ დასრულდეს ჩქარა. აღდგება თუ არა ეს რეპუტაციული ნაწილი, თქვათ იმ ადამიანებისა, ვიზეც მიმდინარეობდა ამ დროის განმავლობაში გამოძიება, ნუ ბადრი ჯაფარიძის და მამუკა ხაზარიძის გულისხმობ ცხადია. ჩვენ ეს შემთხვევა უნდა გავყოთ ორ ნაწილად. პირველი ეს არის გამოძიების ეტაპი, რომელიც არ არის მოცემულ შემთხვევაში შეზღუდული დროში, ანუ გამოძიება შესაძლოა გრძელდებოდეს განუსაზღვრელი დროის განმავლობაში, მანამ სანამ დადგინდება ჭეშმარიტება. ასე რომ სწრაფად გამოძიების დასრულების მოთხოვნა იქნება ამ შემთხვევაში იგნორირებული შესაბამისი ორგანოების მიერ, რადგანაც მაგათ კანონი აძლევს საშუალებას, რომ იძიონ ეს საქმე დაუსრულებლად. ხოლო რაც შეეხება საქმიანი რეპუტაციის დაცვას სამოქალაქო წესით რომ მოითხოვოს ამ შემთხვევაში დაინტერესებულმა პირებმა ინფორმაციის უარყოფა, ანუ საქმიანი რეპუტაციის აღდგენა, ამისათვის მინიმუმ უნდა იყოს დასრულებული საგამოძიებო პროცესი. გესმით ხო? ანუ საგამოძიებო პროცესის ანალიზი ეს არ იქნება მოკლე საქმე ასეთ. გასაგებია რომ ეს არ მორჩება არა და ანუ დროში შეიძლება დიახ და პლუს ამას ყველაზე მთავარიც ის არის, რომ საქმიანი რეპუტაციის აღდგენის მოთხოვნით, ანუ ფაქტების უარყოფის მოთხოვნას ვეძახით ამას სამოქალაქო კოდექსით, ხო? საქმიანი რეპუტაციის აღდგენაზე მე-18 მოკლედ სამოქალაქო კოდექსი რომ წავიდეს დაინტერესებული პირი, მინიმუმ გამოძიებამ უნდა დადოს დასკვნა, რომ ეს შემადგენლობა, გარკვეული შემადგენლობა არ ყოფილა მოცემული საქმეში. ხოლო ის რომ გამოძიება ამას დადებს მალე, მე ძალიან დიდი ეჭვმეპარება სამწუხაროდ. კი ბატონო, გასაგებია. დიდი მადლობა რაულ აგიკიანი იურისტი იყო, ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობის შეფასებებისთვის. განვაგრძობთ ისევ TBC ჯგუფის თემით გამოშვებას, ამჯერად ლისის თემა. შევიდა თუ არა ფინანსური მონიტორინგის სამსახური ლისი დეველოპმენტში. ამ საკითხით დაინტერესებმა მამუკა ხაზარაძემ პარლამენტარებს გუშინდელ საკომიტეტო მოსმენაზე სთხოვა. სალომე ცხარიშვილი გვერდება ეთერში. სალომე, რა გაარკვიეთ დღის განმავლობაში გისმენთ? ბექა, ამ დრომდე სამწუხაროდ გაურკვეველი რჩება არის თუ არა ფინანსური მონიტორინგის სამსახური კომპანიის საქმიანობით დაინტერესებული, ამოიღო თუ არა დოკუმენტაცია, ან იკვლევს თუ არა კომპანიის საქმიანობას. თავად TBC ჯგუფის თანადამფუძნებელმა მამუკა ხაზარაძემ გუშინ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე განაცხადა, რომ ლისი დეველოპმენტით ფინანსური მონიტორინგის სამსახურია დაინტერესებული. დამატებითი დეტალების შესახებ მას არ უსაუბრია, რას გულისხმობდა ის დაინტერესებაში, რა პერიოდს მოიცავს ეს პროცესი და ასე შემდეგ. ლისი დეველოპმენტის თანამფლობელმა მამუკა ხაზარაძემ ამ თემით დაინტერესება დეპუტატებსაც ურჩია. TBC-ის თანადამფუძნებელმა ლისზე მას შემდეგ ისაუბრა, რაც დეპუტატმა მამუკამ დინარაძემ იკითხა, ხომ არ აქვთ დამფუძნებლებს ინფორმაცია, რატომ დაინტერესდა ფინანსური მონიტორინგის სამსახური 11 წლის წინანდელი ტრანზაქციით TBC ბანკში. აღნიშნულზე TBC-ის თანადამფუძნებლებმა თქვეს, რომ მათ პასუხი არ აქვთ. იქნებ დაინტერესდეთ, რატო არის ფინანსური მონიტორინგის სამსახური დღეს ლისის კომპანიით დაინტერესებული? რამე შეიძლება დავინტერესდეთ, მაგრამ ამ კითხვაზე პასუხი ლეგიტიმურია. მე მინდა გითხრა და რატო განახლდა სასამართლოში თემა, რომელიც ლისი მაინც თელმა საქართველოს მიწის, რომ პირდაპირ ეთერში ხელისაწევით, ესე თქვა, ყველა მერე დაგწინოდა რამხელა თანხა გადაიხადეთო და კითხვა მაქვს, რატო არის ლისის კომპანიაში დღეს ის მდგომარეობა? ანუ აი ორკესტრზე როცა ვლაპარაკობ, ხო? ძალიან ბევრი რა დამთხოვებია და ეხლა მინდა რომ გაერკვიეთ თქვენ ძალიან გთხოვთ. ჩვენ ასევე მივმართეთ თავად ლისი დეველოპმენტს აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით და მათგან დამატებით განმარტებებს ველოდებით, ასევე ოფიციალური წერილი მივწერეთ ფინანსური მონიტორინგის სამსახურს. არის თუ არა შესული ლისი დეველოპმენტში და რა მიზეზით, ამ ბოლოს როდის დაინტერესდა კომპანიის საქმიანობით. უწყების მიერ BMG-ისთვის გამოგზავნილ წერილში ნათქვამია, რომ სამსახურის მიზანს წარმოადგენს ფულის გათეთრებისა და ტერორიზმის დაფინანსების შემთხვევების პრევენცია და მათი გამოვლენა. შესაბამისად, სამსახურის საქმიანობის
საგანს არ წარმოადგენს კერძო კომპანიების საქმიანობის ადგილზე შემოწმება. დამატებით ინფორმაციის მოწოდებაზე ისინი უარს ამბობენ, თუმცა საგამოძიებო უწყების წერილში არც იმას უარყოფენ, რომ ფინანსური მონიტორინგის სამსახური კომპანიით დაინტერესებულია. საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მონიტორინგის განმახორციელებელი პირების, საზედამხედველო ორგანოების ხელმძღვანელებსა და თანამშრომლებს არ აქვთ უფლება შეატყობინონ გარიგების მონაწილე პირს ან სხვა პირს, რომ ამ კანონით განსაზღვრული მათი ვალდებულებებიდან გამომდინარე გარიგების შესახებ ინფორმაცია შესაბამის ორგანოს გადაეცა. საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურის საზედამხედველო ორგანოები, სამართალდამცავი ორგანოები, მათი ხელმძღვანელები და თანამშრომლები ვალდებული არიან უზრუნველყონ ამ კანონის შესაბამისად მიღებული იმ ინფორმაციის დაცვა, რომელიც შეიცავს პირად, საბანკო, კომერციულ ან პროფესიულ საიდუმლოს და ასეთი ინფორმაცია გასცენ საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. მოკლედ მთლიანობაში მაინც გაურკვეველი რჩება არის თუ არა ამ მომენტისთვის ფინანსური მონიტორინგის სამსახური ლისი დეველოპმენტით დაინტერესებული და ამოწმებს თუ არა კომპანიას. კომპანია ლისი დეველოპმენტი 2010 წელს შეიქმნა, მისი მფლობელები მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე და ბობ მეიერი არიან. კომპანია ფლობს მიწას ლისის მიმდებარედ და ადგილზე მწვანე ქალაქს აშენებს. TBC ბანკის თანადამფუძნებლები ლისზე აპირებენ ასევე TBC-ის ახალი სათაო ოფისის მშენებლობას. მადლობა სალომე მეცხარიშვილს. დღის სხვა თემებით განვაგრძობთ გადაცემას. ჯანდაცვის სამინისტრომ 159 კლინიკაში გამოვლენილი დარღვევების შედეგად ბიუჯეტში 13 მილიონი ლარის გადახდა და უკან დაბრუნება დააკისრა კლინიკებს. როგორც სამინისტროში აცხადებენ, 13 მილიონი ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ნაწილი იმ შემთხვევებში, სადაც რეგისტრაციის პროცესი იყო დარღვეული. ელენე გოგბერაშვილი არ თხოვდა დღეს იმ კლინიკების ვინაობას, რომლებმაც ეგრეთ წოდებული დაჯარიმებულთა სიაში ადგინეს. დაწესებულება ვერ მოახდინა ადეკვატური რეაგირება, რომ მოეწესრიგებიათ. ამიტომ მათ წინააღმდეგ ამუშავდა 2014-ში შემოღებული ეს მკაცრი სანქციები. შემოწმების შედეგად გამოვლინდა, რომ 160-მდე კლინიკა სახელმწიფოსგან მეტი დაფინანსების მიღების მიზნით სავალდებულო დოკუმენტაციის გაფორმებას თავს არიდებდა. როგორც მინისტრი ამბობს, შედეგად მათ ბიუჯეტიდან საკმაოდ სოლიდური თანხები არასწორად მიიღეს, რაც სამინისტროს მოთხოვნით კვლავ ბიუჯეტში უნდა დაბრუნდეს. თანხა, რომელიც კლინიკებმა არამიზნობრივად გახარჯეს 13 მილიონ ლარს აჭარბებს. ბიზნეს ომბუდსმენის შუამდგომლობით ჩვენ მთავრობის ხდომაზე განვიხილეთ ერთი თვის წინ ეს საკითხი და საკუთრივ საჯარიმო ნაწილი მოეხსნათ ამ დაწესებულებებს, თუმცა ბიუჯეტიდან მიღებული არასწორად მიღებული თანხა უნდა დააბრუნონ ბიუჯეტში. ის რაც მინისტრს არ უთქვამს უწყების საყოველთაო ჯანდაცვის მიმართულების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა განმარტა. მაია ხომერიკი ამბობს, რომ პირველადი ჯანდაცვის დაწესებულებებისთვის დაკისრებული ჯარიმა 30 მილიონს შეადგენდა, თუმცა მასზე მორატორიუმი მოქმედებს და კლინიკებს მხოლოდ პროგრამულად დანაზღაურებული თანხის 13 მილიონი ლარის უკან დაბრუნების ვალდებულება განესაზღვრა. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ნაწილი, მხოლოდ იმ შემთხვევებში, სადაც რეგისტრაციის პროცესი იყო დარღვეული. კონტროლის შედეგად გამოვლინდა, რომ ზოგ შემთხვევაში საერთოდ არ იყო არც მკაცრი აღრიცხვის ფორმები, არც მოსარგებლეთა თანხმობის ფორმები 2014 წლის 1 აპრილამდე რეგისტრირებული ბენეფიციარების შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში არ ემთხვეოდა პროგრამულად მოწოდებული ბენეფიციარის საიდენტიფიკაციო მონაცემები რეგისტრირებულ მკაცრი აღრიცხვის ფორმაში რეგისტრირებულ მონაცემებს. კლინიკებისთვის დაკისრებული 13 მილიონი ლარის საქმე მოხდა ბიზნეს ომბუდსმენის წლიურ ანგარიშშიც. კლინიკებისთვის დაკისრებული ჯარიმების დაკავების გზით აღსრულებაზე მორატორიუმი სწორედ ბიზნეს ომბუდსმენის ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრომ გაიზიარა. განცხადებლების ინფორმაციით ისინი დაჯარიმებული არიან დიდი მოცულობის თანხებით, რომელთა გადახდის საშუალებაც მათ არ გააჩნიათ და აღსრულება ხორციელდება პროგრამის ფარგლებში მისაღები თანხის დაკავებით, რაც სამედიცინო დაწესებულებებს აყენებს მძიმე და გამოუვალ მდგომარეობაში. ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის მიერ გაცემული რეკომენდაცია ნაწილობრივ დაკმაყოფილდა. 2018 წლის ნოემბრიდან სამედიცინო დაწესებულებისთვის გეგმიური ამბულატორიული მომსახურების ფარგლებში დაკისრებული საჯარიმო სანქციების დაკავების გზით აღსრულებაზე მორატორიუმი ამოქმედდა და უწყებათა შორისმა კომისიამ დაიწყო მუშაობა ბიზნეს ომბუდსმენის ინიციატივაზე საყოველთაო ჯანდაცვაში ჩართული კლინიკების მიმართ ჯარიმების დაკისრებისა და აღსრულების წესის ოპტიმიზაციის მიზნით. დაჯარიმებულთა შორისაა ავერსისა და PSP-ს დაფუძნებული კლინიკა მედკაპიტალი, რომლის ხელმძღვანელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ არ ითანხმებიან 6.5 მილიონიან ჯარიმას და დავა ჯანდაცვის სამინისტროსთან ამ ეტაპზე ადმინისტრაციული წესით მიმდინარეობს.
ვინაიდან ჩვენ თბილისში ყველაზე მსხვილი ამბულატორიული ქსელი ვართ. ამის გამო სრულად დაფინანსებამ სახელმწიფოს მხრიდან 6 წლის განმავლობაში შეადგინა 6.5 მილიონი ლარი. ფაქტობრივად მსჯიან თითქოს მე ამ ხალხს არ ვემსახურებოდი და მკვდარი სულები მყავდა. ეს სრული აბსურდია და ამის დამტკიცება შემიძლია. ამ ხალხზე ჩემთან არსებობს ავადმყოფობის ისტორიები, მე კანონი არ დამირღვევია და არც თაღლითი ვარ. კლინიკების 13 მილიონიანი საქმის განხილვები ჯერ კიდევ ჯანდაცვის სამინისტროში მიმდინარეობს. კლინიკების ნაწილი, რომელიც უწყების გადაწყვეტილებას არ ეთანხმება, დავის სასამართლოს გზით გაგრძელებას გეგმავენ. ეს იქნება გრძელვადიანი პროცესი, მინიმუმ 30-40 წელი დასჭირდება ხალხს, რომ საპენსიო რეფორმის შედეგები ნახოს. ამის შესახებ განცხადება საქმის კურსთან საფრანგეთის ნაციონალური საპენსიო სარეზერვო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა გააკეთა ოლივიერ რუსოს განცხადებით. ინვესტიციების მენეჯმენტის თვალსაზრისით სააგენტომ უნდა უხსნას ხალხს, რომ ეს იქნება გრძელი გზა და რომ ხალხმა უნდა გამოიჩინოს მოთმინება. ის ფაქტი, რომ თქვენ მოგეცათ საშუალება გრძელვადიან პერიოდში დააგროვოთ კაპიტალი, ცხადია არის ძალიან დიდი უპირატესობა ქვეყნისთვის. თქვენ შეგიძლიათ ეს საშუალება გამოიყენოთ და ინვესტიციები მიმართოთ ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ, ასევე გარკვეულ ეტაპზე დაიწყოთ კაპიტალის ბაზრის განვითარებაც. საპენსიო რეფორმა არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ქვეყნის განვითარებისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მნიშვნელოვანია ხალხმა გააცნობიეროს და არ ელოდოს დაუყოვნებლივ და სწრაფ შედეგებს. ნუ დააკვირდებით ამ რეფორმით გამოწვეულ ყოველდღიურ ან თუნდაც ყოველთვიურ დანაკლისს. იცოდეთ, საპენსიო ინვესტირება მინიმუმ 30-40 წლიანი პროცესია და მას მოთმინებით უნდა შეხვდეს მოსახლეობა. იყო თუ არა მზად საქართველოს საპენსიო რეფორმის განხორციელებისთვის საქმის კურსის ამ შეკითხვაზე ოლივიერ რუსომ განაცხადა, რომ ამ გადაწყვეტილების პოლიტიკური მხარი შეფასება გაუჭირდება, თუმცა ზოგადად პროცესები საკმაოდ ეფექტურად წარიმართა და საპენსიო სააგენტოს შექმნაც ქვეყნისთვის ძალიან პოზიტიური სიახლეა. რაც შეეხება საპენსიო რეფორმის განხორციელების პროცესის მართლაც შთამბეჭდავად განხორციელდა პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს მოხდა ძალიან მალე. დამერწმუნეთ, ყოველთვის ძალიან რთულ პროცესებთან არის ხოლმე დაკავშირებული საპენსიო სააგენტოს შექმნა. მე ვილოცავ ქვეყანას ასეთ შედეგებს, თუმცა ცხადია, კიდევ ძალიან ბევრი რჩება გასაკეთებელი. აქტივების განთავსების კუთხით ეს სააგენტო ძალიან დიდ შესაძლებლობებს იძლევა. რაც შეეხება ინფრასტრუქტურას, ის არ არის იდეალური არც ერთ ქვეყანაში და არც საქართველოა გამონაკლისი. თქვენ გეძლევათ საშუალება დააფინანსოთ ბევრი პროექტი, რაც ამ რეფორმის განხორციელების გარეშე შეუძლებელი იქნებოდა. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, საპენსიო რეფორმა ძალიან პოზიტიური სიახლეა ქვეყნისთვის. გაძვირდება თუ არა პური საქართველოს მწარმოებელთა ფედერაციის განცხადებით რუსეთში ხორბლის ექსპორტის პროცედურების გართულება საქართველოს ბაზარზე გავლენას მოახდენს, თუმცა პურის ფასი ამ ეტაპზე არ გაიზრდება. ამასთან როგორც ფედერაციაში განმარტავენ, მოსალოდნელია საიმპორტო ბაზრის დივერსიფიცირება, რადგან ფასების მომატების შემდეგ სხვა ქვეყნებიდან ხორბლის იმპორტიც რეალურია, თუმცა მიუხედავად მსგავსი ფაქტორებისა, რუსეთის ბაზარი კვლავ უკონკურენტო რჩება. ტაქსებს ტექნიკური ინსპექტირების გავლა წელიწადში ორჯერ მოუწევთ ცვლილება ავტოსატრანსპორტო საშუალებების პერიოდულ ტექნიკური ინსპექტირების რეგლამენტში შევიდა. კერძო ცვლილებების მიხედვით ტაქსები პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას ავტომობილის რეგისტრაციიდან 1 წლის შემდეგ, ხოლო ყოველ მომდევნო ტექინსპექტირებას 6 თვეში ერთხელ გაივლიან. შავი ზღვისპირეთში მდებარე საკონცერტო დარბაზი ბლექსი არენამ მართვის უფლებით განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს გადაეცა, როგორც სამინისტროში განმარტავენ, უნდა ჩატარდეს ტექნიკური და ფინანსური ინვენტარიზაცია და ამის შემდეგ გახდება შესაძლებელი ღონისძიებების პროგრამაზე და სხვა დეტალებზე საუბარი. ბლექსი არენას გადამოცემის პროცესი ჯერ არ დასრულებულა, შესაბამისად გამოყენების მიზნობრიობაზე მსჯელობა ადრეა განაცხადეს სამინისტროში. 1 მაისიდან ბათუმის ბულვარში მოტოციკლით, კვადროციკლით და ელექტრომობილით გადაადგილება იკრძალება, შესაბამისი გადაწყვეტილება ქალაქის აკრებულომ დღეს მიიღო. ბათუმის ბულვარის დირექტორის ირაკლი ჯინჭარაძის განცხადებით, 1 მაისამდე ბულვარის ყველა შესასვლელსა და გასასვლელში შესაბამისი ამკრძალავი ნიშნები დამონტაჟდება. საქართველოში მამაკაცის და ქალის ხელფასში შორის სხვაობა 37% შეადგენს. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით 2018 წლის მესამე კვარტალში დაქირავებით დასაქმებული მამაკაცების საშუალო ხელფასი 1360 ლარი და 50 თეთრი იყო, ქალების 851 ლარი. ანუ საქართველოში მამაკაცები ქალებზე 37%-ით მეტ ხელფასს იღებენ, თუმცა დღესდღეობით ქალებისა და მამაკაცების ანაზღაურება შორის სხვაობა არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მსოფლიოში თითქმის ყველა ბაზრისთვის არის დამახასიათებელი. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მონაცემების თანახმად, ქალები მამაკაცებთან შედარებით საშუალოდ 20%-ით ნაკლებს გამოიმუშავებენ.
საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.